მოვედით ქვენის შეფუმზარეული მეგობრებო, ხედავთ რამდენი ქვაბები დგას, აქეთ კიდე რაღაცა დგას, იქით კიდე რაღაცები მაქვს გამზადებული. მოკლედ მიხვდით ალბათ დღეს კულინარიული ვიდეო გვექნება. მოდით ახლა დეტალურად გეტყვით რას ვამზადებ, რა არის ეს ამ ქვაბებში, რა უნდა გავაკეთო. ხო გაინტერესებთ, ხო და გაჩვენებთ. მოკლედ ხედავთ აი ამ ქვაბში, ნახეთ, ცოტა წიწაკა და ხახვი მაქვს დაჭრილი. აქ მარტო ხახვი მაქვს დაჭრილი, აქ მხოლოდ და მხოლოდ კარტოფილი ხარშება. აქეთ კიდე პამიჯვრები მაქვს, აი ესე მაქვს გამზადებული. ეს მერე დამჭირდება, ნუ მოკლედ ახლა გეტყვით. აქ მინდა გავაკეთო პამიჯვრის წვნიანი. ძალიან ძალიან გემრიელი გამოდის და აქ მინდა გავაკეთო სოკო პამიდორში. ანუ ტომატით ასე ვთქვათ რა და აი აქ კიდევ არის მაქვს ცომი მოზერილი ხალხო. ცომი მოზერე და მინდა გავაკეთო ხაჭაპურები. ნახოთ ერთი როგორი ხაჭაპურები გამოგვივა. დავაგემოთ, გაგიზიარებთ თავს, ანუ გაგიზიარებთ გეტყვით. თუ მოახერხე გადაღება ხო გაჩვენებთ თუ არა და ხო გეტყვით მაინც როგორი გამოვიდა. Ну, моклет кебас нахва жобияо да შედეგი ვნახოთ საბოლოო ჯამში. ой ხარ შეჩვენი картофили მეგობრებო, ამოვალაგე. ამან დაიცადოს, აქ გაცივდეს. ესე იგი, ნაწილით მინდა რომ ხაჭაპური გავაკეთო და ნაწილით მინდა картофилис салати. ეს ხახვი картофилис салатиისთვის მაქვს შენახული. ეხლა მე უცბად დავიწყებ ჯერ სოკოს მომზადებას და მე უკვე წვნიანის მომზადებას დავიწყებ. თან ჩქარობ, იმიტომ რომ ფიზიოთერაპევტი უნდა მოიდეს, მე მგონი 6-ისკენ ან 5-ისკენ და მოასწროთ ხო რა ეს ცომი, გადავდო ცოტა ხნით აქეთ. მოკლედ ეხლა მე დავიწყებ ამის მომზადებას. ანუ ამ ქვაბში როგორც გაჩვენეთ, ცოტა წიწაკა მაქვს და ცოტა ხახვი მაქვს. ამას ახლა ცოტას მოუშუშავ. უი, ცხიმი არ მიქნია ხალხო. კარაქში უნდა მოუშუშო რა თქმა უნდა. იმიტომ რომ სოკოს საერთოდ კარაქი უხდება. ცოტა უსუნო ზეთს დავამატებ, ცოტა კარაქს დავამატებ. და ამიდრის წვნიანს რო გავაკეთებ, ცოტა ზეითუნის ზეთს დავამატებ და ცოტა კარაქს დავამატებ. ეს ნახოთ როგორი გამოგვივა. შემდეგაც ბევრი ცხიმი არ მინდა. ცხიმიან საჭმელებს ვერიდები რა თქმა უნდა. მოკლედ ამასაც იმას აქვსნა ბარი. ზეთი ჩავამატო. ნუტაჩკო. ო, აი ცოტა ზეითუნის ზეთი, ანუ პამიჯვრის წვნიანისთვის. და ახაც ცოტა караки. აი. ახობით ალბათ ეს. საკმარისია. караки მაინც თავისებურ გემრიელ გემოს აწვევს და მაგიტო. სომი ჯერ არ დაგუნებულა. რო გავუვიდება მე ხაჭაპურს დავიწყე. აი არ მიყვარს აი ესეთი ქვაბები, ეხლა გაჩვენებთ. აი ესეთი მომრგვალებული ის რო არის. აი ხო დიდი ქვაბია ეხლა ეს, მაგრამ ისეთნაირად არის ძირი მომრგვალებული ხო, რომ აი газе როცა დგას, ნაპირები ეწვის რა. Ну ცოტა აი ეს კარგია. ნახეთ, აი ესეთი ფორმის ქვაბები ძალიან კარგია, ძალიან მომწონს. მე მგონი ესეთებს ვიყიდი. ეგეთი ქვაბები მინდა. ხო, აქეთ მაქვს სოკო გამზადებული. ნახეთ, არ უჭრი. სოკოს არ უჭრი. უბრალოდ თავები გამოვაცალცალკევე ეს ძირებისგან, რა თქმა უნდა, ამ ძირებსაც ეგრევე ჩაუშვებ, ანუ დაჭრა არ არის საჭირო, იმიტომ რომ პატარებია. ან ვარ არის დიდი სოკოები.
ერთიც არის ისეთი პაჭა ჭკუნტულა ქალქო, აიმე ისეთი ჩაკალელი იყო, ფეხი არ მოვაძრე. აი ნოგით ლაბაჭუა, ლაბაჭუა, ამას როგორნა გამოაცალო ეს ფეხი. ხო, ნუ მოკლედ ეს მოიშუშოს, ნახოთ როგორი გამომივა. ადრე ადრე არ მახსოვს, ჯერ კიდე ბავშვი ვიქნებოდი, რომ მახსოვს ერთხელ გავაკეთეთ ესე ტომატში სოკო. ოღონდ რომელი სოკო იყო არ ვიცი, ვერ გეტყვით. არის მე მგონი ხის სოკოს ეძახიან თუ რავი რა, რომ გემრიელი სოკოები, აი ხორცივი თუ ახო იცი, აი ეგეთი სოკო გამოდის ესე ტომატში უგემრიელესი. და ნახოთ აბა ქამასოკო როგორი გამოგვივა ტომატში, იმიტომ რომ სულ ერთი და იგივე, ერთი და იგივე, ერთი და იგივე. ხან ნაღებში ვაკეთებ ხოლმე, თუ ნაღებში მბეზრდება ხოლმე უბრალოდ ხახთან ერთად შუშავ, მაგრამ ნუ ესეც გბეზრდება რაღაცა განსხვავებული გინდა. ამიტომ მობეზრდათ ერთი და იგივე თქვენ ოჯახის წევრებს, მოამზადეთ სოკო ტომატში განსხვავებულად, მოამზადეთ სალათის კარტოფილი. ანუ იდეებს გაწუდით ხო, შეიძლება რომ ვიღაცა ფიქრობს იმაზე, აუ დღეს რა გავაკეთო, რა გავაკეთო და უცბად ხოლმე ნახავს ვინმე ანას ვიდეოს და აუი რა კაი იდეა, მოდი მეც გავაკეთებ სოკო, მაქვს ის, მაქვს ის, მას ყველაფერი მაქვს, მოდი აბა მეც გავაკეთებ. იდეა რა, იდეა. ხო ხდებით, თორე არაფერი რთული არ არის, მოშუჟე ხახვი იმასთან ერთად, მერე სოკოსთან ერთად მოშუშე, დავამატებ პამიდორი, ერთი მოზრდილი პამიდორი დავჭერი მეგობრებო. ეს რის მიხედვით უნდა გააკეთოთ, იცით? სოკოს რაოდენობა რამდენი გაქვთ? ეხლა მე არ ვიცი მოშუშის დროს, ეხლა აქ ბევრი ჩანსესი, მაგრამ ხო ის სოკო ძალიან იკლებს ზომაში და მაგის მიხედვით მერე დავამატებ მას, რა ქვია, ამიტორს შევაზავებ მერე პირპილით. მწვანილები არაფერი არა მაქვს სიმართლე რომ გითხრათ და მწვანილს უმწვანილოდ გავაკეთებ. არა მაქვს, ცოტა კამა მაქვს, მაგრამ ამ კამას ვინახავ, ხვალ უნდა გავაკეთო. აბაყის კატლეტები იცით მე რო ხშირად ვაკეთებ, აბაყის კატლეტებს იმიტომ ძალიან ძალიან მიყვარს. აი ასე ჩვენთან აცივდა მეგობრებო, იმიტომ მაცვია ესე თბილად. დღეს დილიდან ისეთი მოღრუბული, ისე წვიმდა დილიდანვე, ისე წვიმდა ხალხო, რომ ვერ აგიხსნით. მოდით ახლა პამიდორსაც დავიწყებ რა, პამიდრის წვნიანსაც დავიწყებ. პამიდრის წვნიანში, დასაწყისში დამავიწყდა, რომ მეთქვა აქ ხახვთან ერთად ცოტა ერთი რამდენიმე კვირი ნიორიც მაქვს ჩამატებული. პამიდრის წვნიანს ყველა სხვადასხვანაირად აკეთებს, ზოგი წიწაკასაც უშვება შიგნით, მაგრამ ესენი თურქები მაგათაც ხახვსაც არ უშვებენ, ისე აკეთებენ პამიდრის წვნიანს. მაგრამ მე ხახვი ვფიქრობ, რომ უფრო გააგემრიელებს, ამიტომ ხახვის გარდა ცოტა ნიორი უყავი და ზედმეც არაფერს არ იმასვიზავ, რომ სხვა გემოზე არ წაიყვანოს, ანუ პამიდრის გემო უნდა ჭარბობდეს. ცოტას დავამატებ მერე ან ნაღებს, ან რძეს და ეგ იქნება შევაზავებ მარილით. და კიდე რა უნდა მეთქვა ხო, გეტყვით ახლა დასაწყისშივე. ამიდორს ზოგი აკეთებს, ანუ ქერქიანად ჭრის, ესე შუშავს ხახვთან ერთად და მერე ის გასაწური რო არის, იმ საწურში წურავენ, რომ ის რადგანაც ქერქით იყო მოშუშული ეს პამიდორი, ის ქერქის უხეში ისინი, რომ პირში თუდად არ მოხვდეს. ამიტომ კარგი იქნება თუ თავიდანვე გავაცილით პამიდორს, იმ ქერქს უფრო ლოგიკურად მიმაჩნია და ესე მოუშუშოთ, რომ მოიშუშება და ვაბლენდერებ და ხოლმე ჩვენი წვნიანი გემრიელი წვნიანი მზად არის. გინდათ არაჟანთან ერთად მიერთვით, მაგრამ ესენი დახეხილ სულგოს ხეხავენ და ყველა სტეფსზე ცოტას ესე მოაყარე. მოკლედ გემონების საკითხია, ვის როგორც უნდა ისე მიერთმევს, გინდა არაჟანთან, გინდა სულგუნთან ერთად. მოკლედ ცოტა მოიშუშე ხა ჩვენი ხახვი, ჩავამატებ აი ამ სოკოებს. აი ასე ეხლა ეს სოკო გამოუშვეთ ლომად წვენს, რა თქმა უნდა წვენს რომ ამოიშროთ. მერე დავამატებ პომიდორს.
აი ასე. მოიშუშოს. ოდნავ დაუწევ. ესე, ოდნავ დავაცებ. იშუშოს. მოკლედ რაყო ჩაღივარ, რაყო ჩაღივარ ვაიმე. რამდენ საქმეს ერთად ვაკეთებ, ბებოო, სახლიო, საჭმელიო, აჭაპურები უნდა დავაცხო ახლა. მომენატრა რაღაცნაირად იმ დღეს ფიქრობდი. მოდი ხაჭაპურებს დავაცხობ, თქო რა. ე ხაჭაპურები ახლა ჩვენებური ყველით სულ სხვა არის, მაგრამ ამათი ფეინირით მეთქი, ამათი ყველითაც ცუდი არ გამოვა, ოღონდ უნდა გადავურიო. სულგური და ბეას ფეინირს რო ეძახიან, ესენი უნდა გადავურიო, ერთად სხვათაშორის ჩვენიერი გამოდის. ანუ ორნაირი ყველი უნდა გადავურიო რა. ეს ამას ეძახიან ბეას ფეინირს და ამას ეძახიან ქაშარ ფეინირს. ანუ სულგუნი რა. ოსტებს რითიც ვაკეთებთ ხოლმე. ეს და ეს ესე იყიდება შეფუთულები, მოკლედ. დასაბანი ვარ ახლა. დღეს ვიჭყუმპალავებ ჩხილები მაქვს მოსაწესრიგებელი. ხვალ შევხედავ რა მექნება გასაკეთებელი და ჰერი, ჰერი დასვენების დღისკენ, როგორ მიხარია ყოველი დასვენების დღე. როგორ მიხარია? ცოტა კარგი ამინდი იყოს დღეს, აი მთელი დღე როგორი ამინდია, იცი? ცივა და წვიმს. ეხლა იმ წუთში აღარ წვიმს, მაგრამ დილიდან წვიმდა. ცოტა მოიშუშეს ესეც და აუცილებლად დავაგემონებ თქვენთან ერთად, რომ ამასობაში ეს კარტოფილიც გაცივდება. ერთი საჭყლეტი თუ აქვთ ამათ? აუ, მე მგონი საჭყლეტი არ აქვთ. აუ რა, კიდე უნდა ვიწვალო ესე? რითი უნდა ჩავჭყეტო ვაფშე ეს კარტოფილი ახლა? აუ რა, აი ესე, როცა რაღაცას ვაკეთებ ხალხო, რაღაცა არ მაქვს, რაღაცა აი მეშლება ხელი, რომ გავაკეთო, მერე გული მიცრუდება. აუ, კარტოფილის საჭყლები არ აქვს. ეს არ მომწონს ახლა. არა, უშავს ჭიქით ჩავჭყლიტავ. სხვათაშორის ძალიან ბევრ ოჯახში შევამჩნიე ეს, რომ კარტოფილის საჭყლები არ აქვთ. რა ვიმე, არაკეთებენ, არ სჭირდებათ, რა ვიცი მე. ცოტა კიდე მოიშუშოს. ოდნავ, ოდნავ, ოდნავ. თითები დამეწყო ხალხო კარტოფილს რო ვიღებდი კოვზის ხელი წვიდან. თითები მეყოფოდა შიგნით, აი ადუღებულ წალში და ეს თითი განსაკუთრებით, ეს თითი განსაკუთრებით დამეწვა. აბა, შეიძლება სოკო გამოუშვა უკვე ამან წვენი. ისა მაქვს ხმელი ქინძი მაქვს. ცოტა ხმელი ქინძსაც ხო პირპირი საერთოდ უხდება. და მოკლედ მაინტერესებს ეს როგორი გამომივა. ვიო, ეხლა ესეც მოიშუშა პამიდურის წვნიანისთვის, აი დაახლოებით 4 ცალი პამიდორი, აი ესეც ზომებად დავჭერი, აი ესეც ზომებად, რომ უცვლად ჩაიშუშოს. ვიო, ალას ესე მოვათავსებ. ამოვურებთ. აი ესე კოხტათ. ამასაც ცოტას დაუწევ ახლა. დაბალ ცეცხლზე იშუშოს. აა, ეს ამისია. აა, ეს პომიდორი აქეთ დავდოთ.
ეხლა მე აქეთ უცბად ამ რაღაც 17 რაღაცებს მოვიშორებ, ამოვეცხავ და ისევ გამოვჩდები. აა, всё, მეგობრებო, ამოვრეცხე უცბად, არ მიყვარს 17 რაღაცები და ამიტომ მირჩენია ხოლმე რომ მოვიშორო რა, რომ სუფთად იყოს აქ, არ იყოს ეს გადატვირთული. ხო, ეს ყველაფერი მოიშუშოს და მე ისევ დაგიპონტებით. მეგობრებო, სანამ მე ამის მუშუშოს დაველოდე, ეს კარტოფილიც გავთალე. აა, გავამზადე, გავარჩიე უფრო სწორად და всё, ესენიც მოიშუშა. აა, სოკომაც ამოიშრო, იქ. და ეს პომიდორიც მზად არის. მოიცადეთ, გაჩვენებთ ახლა. ნახეთ. ეს უკვე ჩაიშუშა, უნდა დაბლენდერებს და ესეც ნახეთ. რა გემრიელად გამოიყურება. ეხლა ამ სოკოს ჩავამატებ, აი ამ პომიდორს. ნახოთ, საკმარისია. კი. ოჰ, კი, კაც. ვაიმე. ესეთი გემრიელი გამოვა ეს. შევაზავებ ახლა მარილის პირპილით, დაველოდოთ ამის მოშუშვასაც და საბოლოო შედეგს აუცილებლად გაჩვენებთ. მარილი. არიან არ დავამლაშო. ხილათ ვიყოთ. და ამ წვნიანს უკვე პამიდურის წვნიანს ბოლოს რო დავაბლენდერებ, ბოლოს შევასავებ მარილით. პირპილი არ უნდა. მხოლოდ და მხოლოდ მარილით, ნაღებით ან რძით. და უნდა დავაყენოთ სასურველ სისქეზე. ეხლა რას ვიზავით? ეს რაოდენობა რადგანაც ცოტა არის, ცოტა წყალს დავამატებ, იმიტომ რომ დაბლენდერების დროს კიდე გასქელდება. რომ არ გავიწუწო, გამოგიწუწო, ხო? ცოტა წყალი ჩავამატე. რატომ აქვს ბლენდერი? აა, ხაჭაპურისთვის რას ვიზავით? დავხეხავ კარტოფილს. მე რატო ვერ მოვტვინო? რატომ უნდა ვიწვალო ხელით? ეს იმითი და სალათისთვის კუბიკებად უნდა დავჭრა. ო, მოკლედ, ტვინი ვარ რა. ეს ცომი აქეთ გადმოვიტანე, რომ თბილი ისა თბილად იყოს. უბრალოდ დროჟი იყო ძალიან ცოტა, ერთი ჩაის კოზი, ну, რა თქმა უნდა, რაოდენობაც ახლა ფქვილიც ცოტა იყო, მაგრამ ნახოთ, აბა, იმედია გამიფულდება. იმედია ეყოფა ის დროჟი. ანუ საფუარი რა, მეტი არ მქონდა. სამწუხაროდ ვეძებე და არიყო. იმედია არ გავიცოდა. მოკლედ, დავბლენდერებ და დაგიბრუნდებით. всё, მოვჭი დაბლენდერებას. ესეც ცოტა ხანი აგდავდოთ. ეხლა ცოტა ძიჩე, უბრალოდ გემოსნახავ როგორი იქნება და სისქესაც შევხედავ. უი, ამის დაფარება დამავიწყდა. აх, მოკლედ, მოიცადეთ ეხლა სისქეს გაჩვენებთ როგორია. თუ გინდათ რომ იყოს აი როგორ გითხრათ პამიდორს თავისის ზესუნზირები ხო აქვს, თუ გინდათ რომ იყოს ძალიან უნაკლო ასე ვთქვათ თვითონ ეს სითხე და არანაირი ზესუნზირი არ გინდათ რომ შიგნით ნახოთ, მაშინ გადაწურეთ საწურს. მე არ ვთვლი საჭიროდ, ესეც ძალიან კარგია. მოკლედ გაჩვენებთ ახლა როგორი სისქისა გამოვიდა. აი ნახეთ მეგობრებო, ოდნავ სქელია ეს, კიდე როგორ გაცივდება, გასქელდება, ამიტომ რძით შევანელებ და სასურველ სისქეზე დავაყენებ. ახლა ვისაც რძე არ გიყვართ და ას კრემისებური გემო თქვა, წყლით შეაზავეთ მაშინ. რას ვიზავით? დავაგემოვნებ. ზოგი პამიდორი არის მჟავე. თუ თქვენი ასე ვთქვა, ცოტა მომჟავო გემოაკ, შეგიძლიათ ცოტა შაქარი ჩაამატოთ. კოზი გავრეცხე. არც შაქარი უნდა, არაფერი არ უნდა.
მარილი უნდა და რძე სითხოს. რძე აგემრიელებს ძალიან. და კარკფერზე საჭენს სხვათა შორის. დაიცადეთ ახლა მარილით შევაზავებ უცხოთ. ახლა ესე დავაგემოვნებ. ან ორზეან ნაღები უნდა აუცილებლად. ნახოთ. ცოტა კიდე უნდა რძე. და ცოტა ოდნავ მარილს ითხოს. საერთოდ ნაღებით უფრო გემრიელი გამოდის. ცოტა ნაღებს დაამატებთ. უკეთესი იქნება. შვენიერიუს სასურველ სისქეზეც დადგა. შვენიერია. ასე. ეხლა ნახოთ ჩვენი სოკო რას შვება. იქ გავსინჯავ ეხლა სოკოს თუმზათ არის, ესე იგი შეგვიძლია უკვე შევაზავოთ მარილით და პირპილით. არა, ეხლავე შეგვიძლია შევაზავოთ. ეს რეალეთ და ვერ ვიღებ. ვაუ. აუ. აგარია. ცოტა კიდე დავუმატო. პირპილი. პირპილი უხდება სოკოს. ცოტა კიდე. მაგარია ვაფშე. დაიცადეთ ერთი წვენიც უნდა გაუსინჯო. უი, მარილით არ შე. აა, მარილი ხო ჩავაყარე. კი, მარილი. თავიდან მე ჩავაყარე. აღარ მახსოვდა. უფ. აი, რა გინდა ხორცი, ნახეთ. ჩვენი დავაგემოვნოთ. კოზი გავრეცხე. ცოტა თითქოს ოდნავ მარილს ითხოს. ოდნავ და ცოტა ქინძიც უნდა დავამატო კიდე. მე მგონი ნიორიც მოუხდებოდა, მაგრამ რა ვიცი, ვერ გავრისკე ნიორი, ვაი და არ მოუხდეს თქო, მაგრამ მოუხდება. სოკოს ჩაშუშული, ასე ვთქვათ. ვიო, ამასაც ეყოფა. მზად არის. სათ ეხლა ნახვაბა გავსინჯო საბოლოოდ. ო, ფირმა როკოკო. აი მე რა კარგია. აი სულგუნი, გახეხილი სულგუნი, მე რაღაც სასწაულად უხდება რა. მოკლედ, ეხლა გაჩვენებთ აი ამ სოკოს როგორი გამოვიდა. ნახეთ მეგობრებო. ნახეთ. ანუ ეს რო ეხლა ხახვთან ერთად შემეწვა, ხო ძალიან ცოტა გამოვიდოდა, მაგრამ ნახეთ. ვენიც, ვისიც სოკოც, ნუ მოკლედ არ ვიცი, ძალიან გემრიელი სადილი და ვახშამია. ციო, მეგობრებო, იდეა მოგაწოდეთ, გააკეთეთ. ძალიან გემრიელი გამოდის, აი ეს წვენიც ძალიან გემრიელი გამოვიდა.
სადაც ჩაატარეთ ექსპერიმენტები, ფიქრობ რომ მოგეწონებათ. უგემრიელესია პამიდორში ჩაშუშული სოკო. უგემრიელესი. ეხლა ესე გავაკეთებ ხოლმე. სოკოს სადილი. შვენიერია. მოკლედ ეხლა ხაჭაპურს და კარტოფილის სალათს ამ ერთ ვიდეოში მე ვერ ჩავდებ, ამიტომ დაგემშვიდობებით ეხლა და შეხვდებით მომდევნო ვიდეოში. ჩვენი კულინარიული ვიდეო ამით დასრულებულია. ნახვამდის.